და what's up guys? დღეს ვთამაშობთ Dig a Garden. Dig a Garden. ესე იგი აქ მე ჩვენას მიდიო 74 დოლარი მაქვს. და აქ რა უნდა ვქნა? ეს უნდა ვიყიდო? გავუშვათ ნუბურად. ბოთლი. დავაი. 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 ეს იხსნება უკვე. დაიკეტეთ. კიდე მოდი ვერ მივიდეთ. რა სიკრინჯები ბიჭო, ყველას ვაჯარივით. 22 დოლარად გავყიდეთ. მშვენიერი. რა? ე. ეს რა ნაკლებს? Fire hydrant? ო ო ო ო ო ო აქ დაჟე. ე აქ ძვალი. აქ ეს, აქ ბოთლი. აა თუ დაელოდები გვერდებზეც მიუდგამს მე რაღაცეებს. ცოტა ხანს თუ დაელოდები. ოპა. მგონი ასიანი ყიდვა შეგვიძლია. კი. დავაი, გავუშვათ ორი. მოდი ბიძასთან. ბუძასთან. აუ 5%-ია ძმა ჯერ. ო 11 კ. გასაღები? შოს რა მინდა ძმა. ბოტობა ნუბობა ბიჭო. აა და უყურეთ ესენი თუ ამ ოთხშისას ესენი დაგიგდო მაგარი გაგიმართლე ესე იგი. როდის ანუ სხვა ყველაზე მაგარ რაღაცებში ჩიმპანზინი, ბონეკა, ამბალაბო, ბომბარდილო, კროკოდილო, თუმ-თუმ-თუმ ტრალალო ტრალალა. რომელიც ყველა მიცის. ეს ჩიმპანზინი თუ დააგდე, ჩიმპანზი მე მგონი ყველაზე საუკეთესოა. რავი, დიდია და აქ ჩანს. რა ბიჭო? ო რა მხელა ბოთლია? მშვენიერი. ე. ოპა, ოკეი. ე აი ეს რა. ერთი ეს რა ეს რა ვაფშე. კაი, დოკო მივიდეთ და გავყიდოთ. 659 დოლარი. ნუ რაცა ეგეთი ფული. აა, ჩვენ გვაქვს ეს თუ არ ვცდები 5000-იანი. მოისა ძმა. და 200. დავაი. დავაი. ნუ გვერდზე. დაიკიდეთ. რა მე აქ 400-იანი ჩესტი. ო, ესე რა მინდა ვვარჯიშოთ. ო, აქ ძვალი, ასევე ოქროსი. აქ სათვალე გაიჩიტა, რჩიტა. აქაც რამე უნდა გაჩიდულიყო. ჰარიშს. ისა ესე ისევე სავარჯიშო რაღაც კუნთების რო გვჭირდება რაღაცა. ო, ეგეთი რა მსგავსი. ეგ ხომ არის? What the hell? არა, ეს სხვა ყოფილა ეხა. დავაი. ო, მე მგონი დაიმონდი, აგე, აუ, დაიმონდი. დაიმონდის ყოფილა ეგენი. ოპა. მოიხოდა. მოიხოდა. ეხა უკეთესად. ეხა ეხა ჩემი აზრით იღირება ყველაფერზე და 7700 დოლარი. 1400 და ვიყიდოთ ათასიანი. და ო, აქ უყურეთ. ესე, აქ უყურე, აქედან რომელიმეს დაგიგდებს. ეს პიცა არის 54%-იანი, ეს კომპიუტერი Windows 34%-იანი, ეს არ ვიცი რა არის 9%-იანი და ეს დათუნი სათამაშო არის 1%-იანი. რაც ჩემი აზრით არ მას ოკეი, მაგას. მე ვერ დავაგდებ მაგას. ჩემი აზრით. მე ვერ დავაგდებ და არ მაქვს ბედი. ჩესტი. ხაიშოს chest. Chest. დავაი, გავუშვი. გავუშვი. ო, დაჟე დაიმონდის ნახეთ. ეს დაიმონდის რაღაცები გაგიგდეს მე მგონი. არა, რა, რაღაცები მქონდა და მაგასაც არ. Rainbow! რა მაგარია? შემდეგ ვიდეოში გადავიღებ Night Forest-ს. ჩემი აზრით რაღაც 10,000. რა, ო, შემეშალა რა, ის 10,000. 10,000 არა, მილიარდი კიდე. გიმიტა კალო, გიმიტა. ყველაზე ძვირიანი რამდენიანი არა? არა ეს არის. მაგარია ძმა. დავაი ეს ერთი დავითრიოთ. ეს დავითრიოთ. ეს ორი ცალი ასე. დავაი. დავეშვით. ნობურად. ჰაუ რა ნაგიხვალ ძე ო ვაფშე გაჭედა. ეს ჩემი სახლია? საღმე? საღმე. ასევე დავარეაქტებ ჩვენც გევიმართებით, ანუ ეგეთ ის რო არის ტანჯულადობის აი იმას კიდევ ამას კინოებსაც ასევე გადავიღებ და თქვენთან ერთად ვუყურებ და ასევე შევაფასებ თუ როგორია, როგორ მოგვეწონა, მომეწონა რაღაცები და დავარეაქტებ. 2000 ასევე ფული 2172 მოგვცა. ეს ეგრეთ წოდებული შეკელს ქვია ეხა აქ თამაშში. და ერთი 100-იანი გავუშვათ. დავაი ოციანები. ოციანები. ამით წაშლი? კი. აუ, არ მინდოდა. აუ, გაჭედა. აუ, მაგარია. აქ არაფერი ჯერჯერობით. ეს ამას რამდენი ხანი ეს რა არის? რვაფეხა? აა, ეს ნობურია. ვითრიეთ. შემდეგ ვიდეოში მე და ჩემი კლასელი გადავიღებთ ვიდეოებს. ანუ ვიდეოებს არა, ანუ ვიდეოს გადავიღებთ და სადაც ჩემ გვერდზე YouTube-ზე ავტვირთავ. და იქ ნახეთ, გადადით და უყურეთ. ასევე 2810 შეკლსი. მე აქ მარტო სათვალე. აი ეს გვაქვს ჩვენ 1000 ნაყიდი. დავაი, ეხა 5 აუ არა, ცოტა გვაქვს და. აი დავეშვათ. აქ ყოფნის დანარჩენის. შევიდეთ. ეხა ორი ასე ანუ ეხა ორი ასე ხო შვება ამას რო ვთქვა ზ და ზოგი ზ ასე რო შვება, ანუ ვინ რომელს ეძახის ორი ზ, აი ეგ იქნება მე მგონი ანუ საუკეთესო არა, კარგი. ანუ ეხა რო დაიძახე ეგ ისინი არა კაი ალბათ. აუ ჩემი კაი იმენა ბაზა მაქვს. ავი არ მია იმენა. აა გაჩერწულ? აქ ნახვა ხო შეგვეძლია კი. ეს მართლა თრილი გვაქვს თუ? ეს ყველაზე მაგარი ბოლო. არა ბიჭო. რაჩი ბოლოს რა ქვია? ანუ სახელს დავაკლდები, ნახო. თიჩ დრილი. ნახოთ აბა. რა ბოლო გაქვს. ეს არა ძმა, ეგეთი არა. ისა მე მგონი 5000-იანია მე მგონი ეს, ხო? 5000-იანია. 5000. ეს რა მაგარია? Grow Gardens ბანჯი რო იყინება? ოპა, კეი, კეი. ოკეი, ანუ გასაღები. აა, თაში ყველანი ერთად იყინება. რა, მოკლედ მაგალითად ეს ორი, ეს ოთხი, სამი ერთად ხო დევს ძალიან შეტყობებულად. აი ესენი ეხლა ერთი რო გაყინოს ყველას გადაედობა. გადაედება, მე მგონი 5000 უკვე გვაქვს. უკვე ჭველი. ასე მეგობრებო, თუ გინდათ რომ სხვადასხვა იუთუბერებთან ერთად გადავიღოთ ვიდეო, მაშინ ეს ვიდეო 10 ლაიქზე აიყვანეთ. ვიცი 10 ლაიქი, ანუ ჩემთვის ძალიან კარგი რაღაცაა და მე ძალიან მომწონს 10 ლაიქი. ანუ რაღაცა თქვენ იტყვით, ვინც ბევრ ლაიქი აქვს, ბევრი ფოლოვერები, ბევრი მეთქი და გამომწერი რაღაცეები. აა მე ახლახანს დავიწყე რა, ახალი დაწყებული მაქვს ეს იუთუბერობა და ამიტომ გთხოვთ რომ გამომიწეროთ და გამოფოლოვოთ. შემდეგ, ანუ ვინც არ იცით, უბრალოდ ნუბი, ეგეთი იუთუბერია, ჩაწერეთ იუთუბში და ნახოთ. ანუ მაგარი იუთუბერია და წვრილი გზა ასე. ასევე უბრალოდ ნუბი და წვრილი გზა არიან ერთად. ანუ ერთად იღებენ ვიდეოებს რაღაცეებს და ამახან ერთად არ იღებენ წვრილი გზა, რასაც არ მოწონს და ნუბი იმას თამაშობს, წვრილი გზა არ შედის ნუბთან რაღაცა, მაგრამ მაშინ ანუ ნუბი დავემატე და ანუ შემდეგ ვიდეოებსაც მაგასთან ერთად გადავიღებ, ოღონდ თუ გამომიწერთ და ძალიან სახალისო ვიდეოც გამოვა. ასევე შეხედეთ, მალე იქნება, მალე და ეს რა იქნება, აბა? მიდი. ავიღე. და გაყინულია. მიდით აბა და ყველაფერი ერთად რა ღირს? 13 ეს რა ღირს? აი, აა ეს 2260 ღირდა. დავაი. ერთათასიანი ვიყიდოთ. ოპა, 10000-იანიც გვაქვს. კაი, ათასიანი არ გვინდა ჯერ 5000-იანის ვიზაგროვებთ. მაინტერესებს რა, ერთნაირები არიან თუ არა ესენი რაღაცეები. ო, რა ამბავი რაღაცეები მაქვს. ოუ! რამხელა ჩესტი იждება თან გოლდის. აა თურმე იცი რა ხდება? ანუ ეს ეხა ნახე და წავიკითხე ინკლ წერა რომ ანუ ეს ყინვა ხელს უწყობს რომ დიდი გაიზარდოს რა ეს რაღაცეები. ანუ ნივთები ასე რომ ვთქვათ. ო, კომპიუტერი. რა ეგ რა არის? აა ისევ ისიც დებენ მგონი ეს რაღაც. ჯერ ის 10,000-იანი არ დამიდგამს. 6698 18 მეთქი და 17. ოპა, რო ლამაზია. დაიმონდი? აა, ეს თვითონ ცოტ მან ნახე რა რაებია? დაიმონდი ყველაზე მაგარი თუა? აა, დაიმონდი არის ცუდი ყველაზე. კარგი არა, ასე რომ ვთქვათ. და კიდევ ეგეთი. ოპაც. ო რა მხელა თმები მაქვს ძმა. შენ ნუბო, რა ნუბო, ჩემი კაი ძმას რაები აქ. მიღებული, მოპარავდი, წავიდოდი, ჩავკიდავდი ჩემ ბაზას. ო მაგარია. ასე მეგობრებო, გადავიღებ სტეილ ბრეინროთის ვიდეოებსაც. თუ ეს ვიდეო 5 ლაიქს და 10 ლაიქზე მაინც ავა. ძალიან გამიხარდება. ოპა, Rainbow K K. აუ, ინგლისურად ვილაპარაკობ აზრი არ ვარ. ანუ ეხლა მთლად ინგლისურად არ ვლაპარაკობ. ისე რაღაც სიტყვებს ვურევ რა. ქართულში. ინგლისურს. ესენი მაშინ იმას ვქნათ. რემოვე. ან წავშალოთ რა, არ გვჭირდება იაფიანები. ჩვენ მდიდრები ვართ ხო? და იაფიანებს არ ვიღებთ აქ. ოპა! ეს ბოთლი და იაფიანები არ გვჭირდება. აა კიდე ყოფილა ეგ. დავაი. მიდი. ჩესტი. ავიღე. აქ კიდე ახალი ჩესტი ყოფილა. მე ესეც ავიღოთ. აბა ერთ მაინტერესებს რა ღირს ჩემი მთლიანი ინვენტარი. 10000. აა 5000 რაღაც. აა 5000 რაღაცა არა. 5837. ეგ რა ღირს მეგობრებო, ეგ რაც მაინტერესებს. ეგ დიდი ჩესტი. რა? რა მხელაა ძმა და 955 შეგოლსია. დოლარი რა, მე დოლარს ვეძახი, მაგრამ შეკოლსი ქვია. ეხა არ ვეძახი დოლარს. ექვსი. აა, ეს ვიყიდოთ მაშინ 5000-იანი. 6305 ის მაქვს დოლარი. ასე ვეძახი, ასე დავუძახი, იმიტომ რომ შეკელსი დიდი სიტყვაა და დავიტანჯე. ანუ არც დოლარია პატარა იყო, მაგრამ კაი. იყოს. წავიდეთ. მაჩანე. მაჩანე დრილი. აა, ისა ხო? კი, 5000-იანი ესეც. დაიმონდი მაგრად მაინტერესებს რა ღირს. ეს რანაირი დაიმონდია ძმა? წვიმს თუ რა ხდება? რანაირი ხმა იყო? დავაი. ეხა მე რასაც ავიღებ, ეხა მე ავიღებ რაღაცებს, მეგობრებო, ანუ ეხა რაღაცებს ხო ავიღებ რა. და ესენ თუ გადასცდა 5000 დოლარს, ანუ მაშინ შეკოლს, მაშინ მალაიქებ და გამომიწერთ. ცოტა რაღაც არ ამიღია ხო? გემოდარებით მეგობრებო, თვის ბოლომდე 50 გამომწერამდე ვერ ავალთ, მაგრამ. ორი გამომწერი მიყავს სულ რაღაც და გეხვეწებით ძმო რა დულართ. ანუ რა დას როგორ შევღერიო ორად. დაურად, ო დაურად. და გეხვეწები რომ გამომიწერო და დამალაიქოთ რა. სულ რაღაც ორი გამომწერი მყავს. და მინდა რომ 10 გამომწერამდე მაინც რომ ავიდე ძალიან მაგრად გამიხარდება. ძალიან. ჩემი აზრით იქნება 7 არა, არა 6000 თუ ოუ ძმა 10 ხო თქვი რა? უე ჩვენი მალაიქე და გამომიწერთ ხო? ყველაზე ძვირიანი ესა 2870 დოლარი. მე როგორც ვიძახი. და ესე შეკელსი. ნუ ბურა. აუ ეს მინდა 30 000-იანი თან უყურეთ, არც ერთი არაა ცუდი, ყველა გოლდია და კარგია. ჰე! ეს რა არის? აქ დრილს ამას ანუ 10 000-იან დრილს რო იყიდი, 20 დოლარიან დრილს გეკეთებს. კარგი ბიჭო, ერთ კაცს არ უთხრა. 1200 მეთქი და 12000 მინდა რომ იმას რა ქვია მაგას 30 000-იანი ვიყიდო. დავაი. დავაი. ოპა, ჩესტი. საგანძური ძმა, ო, მაგარი იყო. ეს რა არის? ნამცხვარი? ნამცხვარი. ავიღოთ ზეიამონდი, ზიამონდი, დაიმონდი. აუ 12 100, ასე იმას ვერ დავაგროვებ, ასე ცოტა რაღაცეებით. ეხლა მაქვს რაღაც 3000-მდე. აი, ესე not bad, not bad. კარგია, არა უშავს. აუ, ცოტა რაღაცები მინდა. ხო, ეს რანაირად უნდა გაიგოს ხალხმა, ცოტა რაღაცები მინდა. მაგარი დებილი ვარ. ნუ ბურად. ოპა. იგაი როპა. აზივრა ბრაზია შოტა და აზია. აუ რევს ვიგონებ რა. მენა აინშტაინზე მაგარი ვარ, ბომბი რო გამოიგონა. მე იცი რა გამოვიგონე სამაგიეროდ? იცი რა გამოვიგონე? სოფლიო მაგარი ვარ. აი სოფლიო არა ესე. აუ 6000 რა ძმო აუ რა ცოტა დამაკლა. აუ ძმა 277 დოლარი დამაკლდა. შეკელს. კაი, ეხლა ნაღდად 277 დოლარი. კი არა, ის იქნება მილიარდი. აბა რა. და ვიყიდეთ. 10000. აი 10000-იანი ვიზია. 30000-იანი. წავიდეთ. დავრგოთ. დავრგოთ. ოპა. მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასასრულს მივაახლოვდა და გემშვიდობებით. აბა ჰე და აბა ჰო. თქვენიც.